ეპიდსიტუაცია არის ძალიან სერიოზული საყურადღებო, მაგრამ არასაგანგაშო. ამ განცხადებას ინფექციური პათოლოგიისა და შიდსის ცენტრის გენერალური დირექტორი აკეთებს. თენგიზ ცერცვაძე განსაკუთრებით მნიშვნელოვნად არა კორონავირუსის დღიურ მაჩვენებელს, არამედ აქტიურ შემთხვევებს მიიჩნევს. ბოლო მონაცემებით კი ასეთი 31.500 შემთხვევაა. ქვეყნის მთავარი ინფექციონისტის თქმით, ეს პრაქტიკულად მაქსიმალური რიცხვია, რაც საქართველოს ოდესმე ჰქონია და იგი დიდი ალბათობით ისევ გაიზრდება. Კლინიკური სექტორი ჯერჯერობით უძლებს აი ამ დიდ გამოწვევას, რომლის წინაშეც არის ძალიან სერიოზულ დატვირთვას და ჯერ პაციენტების კლინიკურ მომსახურებაში არ შექმნილა არანაირი პრობლემა, არანაირი კრიზისი ისეთი, რომელიც გვაფიქრებინებდა, რომ ჯანდაცვის სამინისტრო და კლინიკური ჯგუფი ვეღარ მართავს, უჭირს სიტუაციის მართვა. ალბათ დამეთანხმებით, რომ მიუხედავად ესეთი ძალიან დიდი რაოდენობისა პაციენტების, მე მინდა ვთქვა, რომ ახალი შემთხვევების რაოდენობაც იზრდება, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ციფრია, რომელსაც არ ექცევა ყურადღება, აქტიური COVID ავადმყოფების რიცხვი. ეს არის COVID ავადმყოფები, რომელსაც დიაგნოზი დაუდგინდათ და ჯერ განკურნებული არ არიან. ასეთი არის 31.500 დღეისთვის. პრაქტიკულად მაქსიმალური რიცხვი, რაც საქართველოს ოდესმე ჰქონია. ნოემბერ-დეკემბერში იყო 32.000. ანუ პრაქტიკულად გაუსწორდით ნოემბერ-დეკემბრის მაჩვენებელს და დიდი ალბათობით ეს კიდევ გაიზრდება.